სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე დღეს იმ ასოციაციის შესახებ მოგვიყვება, რომელიც დახურვის ვარზეა. Ეს ასოციაცია ღირსეული სიბერია, რომელიც ქობულეთში ფუნქციონირებს და ალბათ სახელწოდებიდანაც ჩანს, რომ უმთავრესი მიზანი ხანდაზმულებისთვის ღირსეული საცხოვრებელი პირობები შექმნაა. საინტერესოა, რა გახდა ასოციაციის დახურვის მიზეზი. ერეკლე ნოგაიდელი იქნება ჩვენი სტუმარი. ერეკლე, მოგზანდი. მოგესალმებით, ერეკლე. გამარჯობა. მოგესალმებით. თემა და ბევრი ადამიანისთვის საჭირო მნიშვნელოვან ორგანიზაციას ეხება. შენ თუ ქონია პირადად ამ ორგანიზაციასთან შეხება? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ, მოგესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, მქონდა შეხება წინა წლებში, როცა ვიყავი მოხალისე ორგანიზაციის, საიდანაც ვიღებდი ძალიან კარგ, ძალიან ბევრ და დადებით ენერგიას მათგან. შესაბამისად, ეს იყო ჩვენი კავშირი. ზეთესაი პირადად ჩვენთვის რა იყო ეს მნიშვნელოვანი იქ ოფნის პერიოდში, რასაც ჩვენ როგორც უკვე გითხარი, იყავი ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი მათ. მთავარი იყო ის, რომ ახარებდით ბებიებს, ხანდაზმულებს, ვაკითხავდით, ულოცავდით დაბადების დღეებს, ულოცავდით ძალიან ბევრ დღეს ასწაულს, ვეხმარებოდით გაჭირვებულ ადამიანებს, ვისაც არ უჭირდა, იმათ უწყობდით საღამოებს, ვახალისებდით და ყველანაირად იმდენად დადებითი ემოციები მახსოვს იმ პერიოდის, რომ არ ვიცი, ძალიან ყოველთვის გამყვება ალბათ. ეს სამონო, ესაც მოხუცებულ ადამიანებთან გაგვირთიერთო ალბათ ეს მაგათ. ამ ღონისძიებების მიუხედავად, როგორც ვიცით და როგორც უკვე აღნიშნეთ, ორგანიზაცია არის დახურვის ზღვარზე. რამ გამოიწვია ეს პრობლემა? გამოიწვია იმან, რომ ორგანიზაციას უმთავრდება, კი არა, დაუმთავრდა უკვე 2018 წლის მაისში ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელიც გრძელდებოდა რამდენიმე წელს, სავარაუდოდ 2 წელს, უბრალოდ 2 წელს. და შესაბამისად მაისში დასრულდა პროექტი, ეს ადამიანები ელოდებიან თვითონ ორგანიზაცია იმას და ქონდათ იმის იმედი, რომ გამოჩნდებოდა ადამიანი და კონკრეტულად მერის კენ ქონდათ ყურადღება მიპყრობილი და იმათგან ელოდნენ კეთილნებას იმის, რომ დახმარებოდნენ, მაგრამ შესაბამისად მერია რატომღაც თავში კავს. ეს ხება ქობულეთის მერიას. რა თქმა უნდა, ქობულეთის მერია. და მათგან როგორც ჩანს, ანუ ჯეჯობით რეაგირება არ არის. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ მე ვიცი, რომ ჩვენ სტუმარი ყავს, გავიტანე ნანა კალანდაძე, რომელსაც გავაგზავნებს საუბარს, ანუ ნახოთ ერეკლეს მიერ მომზადებული სიუჟეტი და დავუბრუნდებით. მე ამ ორგანიზაციის არ ყოფნით, ალბათ მარტო სული დავრჩები და მართლა 84 წლის დავრჩები. ეს ქალბატონი გულსუნდა იყო. ის ქობულეთში მოქმედი ორგანიზაცია ღირსეული სიბერის ბენეფიციარია. წუხს იმაზე, რომ ორგანიზაცია ევროკავშირისგან დაფინანსების შეწყვეტის გამო ვეღარ შეძლებს ფუნქციონირებას. გვაქვს მცირე გრანტები, რომლებთაც ვაფინანსებთ ჩვენს ბენეფიციარებს, რომლებსაც პატარა საოჯახო ბიზნესი გააჩნიათ და საკუთარი შემოსავლის წყარო უჩნდებათ. ჩვენ მათ შევასწავლეთ კომპიუტერთან ურთიერთობა. არიან ბენეფიციარები, რომლებსაც საკუთარი Facebook გვერდი გააჩნიათ და აქვეყნებენ თავიანთ ლექსებს. გათვალისწინებული იყო მუნიციპალიტეტის ჩართულობა და ამის საფუძვლით ჩვენ წერილით მივმართეთ ქობულეთის მუნიციპალიტეტს და თხოვეთ მათ თან დაფინანსება. თუმცა სამწუხაროდ პასუხი ჯერჯერობით არ მეგრულია. აქამდე ვერ, თუმცა ქობულეთის მერის პასუხს ის ახლა მოისმენს. როგორც ჩანს, მიმდინარე ფინანსური ვალდებულებებისა და სხვა მნიშვნელოვანი საკითხების გამო, ქობულეთის მუნიციპალიტეტში სურვილის მიუხედავად თანადაფინანსების რესურსი ვერ გამოინახა. 2018 წლის ადგილობრივი ბიუჯეტი, რომელიც ჩვენ ჩავიბარეთ 2017 წლის ბოლოს, არც ერთ ნაწილში და განსაკუთრებით ფინანსური ვალდებულების ნაწილში არ ითვალისწინებდა ამ პროექტის თანადაფინანსებას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მსგავს სასარგებლო სოციალური ხასიათის პროექტებს მხარს არ უჭერთ. იმეც ვიტოვებ იმისა, რომ ასეთი მნიშვნელოვანი პროექტების ირგვლივ ჩვენი თანამშრომლობა ევროკავშირთან, არასამთავრობო სექტორთან მომავალში გაგრძელდება. ორგანიზაცია გარდა იმისა, რომ სოციალურ პროექტებს ახორციელებს, დაკავებულია მოხალისეთა გააქტიურებით. ენრი ერთ-ერთი ის ახალგაზრდაა, რომელზეც წარუშლელი კვალი დატოვა აქ გატარებულმა პერიოდმა. ქობულეთის მუნიციპალიტეტში ხანდაზმულთა ორგანიზაცია ღირსეული სიბერე მართლაც მნიშვნელოვანი და აუცილებელი დაწესებულებაა. ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა ელია ლაზიშვილმა ბრძანა ასეთი სიტყვები: პატივი ეცი სიბერეს, ის შენი მომავალია. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ სიტყვების განსახიერებაა ის ადამიანები, რომლებიც ამ ასოციაციაში მუშაობენ. დროა, რომ თავად ბენეფიციარებისგან მოვისმინოთ აქამდე მიღწეული შედეგისა და იმ მიღებული დახმარების შესახებ, რომელმაც ხშირ შემთხვევაში ისინი ფიზიკურად გადაარჩინა.
მიყიდეს ვებო რაც მესაჭიროება და ნიჟარები, ხელსაწყოები, ბარგალეტა მჭირდებოდა რაღაცები ასეთი პატარა ხელნაკეთისთვის რაღაცა იარაღები იყო კიდე. იქანა ვერთობით, ერთმანეთს ვესიყვარულებით, გებულობთ ამბავს, მეტი რა არის ცხოვრება, არაფერი არ ახერხებ. ან მქონდა იმედი რაღაცა, რომ შევითვისებდი, ისე ვიყავი სტრესში ვიყავი, მაშინ შვილი დაღუპული მყავდა და როგორც ასეთი ორგანიზაცია მთელზე დამაკვიდრდა. შემხვდნენ გულთბილი ხალხი, გადასარევი ჩემთვის და ყველასთვის, ვინც ექანავართ და მონაწილეობ და მან სიცოცხლე გამიხანგრძლივეს. მე დამეხმარა ჩასაცმელშიც, საჭმელშიც. Да, все ყველაფერში ფულად იქნება და შეშა, სითბო, ყველაფერი მომცემ ხელმა. მიუხედავად მე რაც მქონდა და დღეს რას წარმოვადგენ. მე პატარა ბიზნესის გამიკეთენ. ქათმები შევიძინე, ну 100 წელი გამყიდე უკვე. და დანარჩენი მყავს ახლა დროებით თუ შევძლებ და ეს ორი თვის მერე მოვლენ, ალბათ კიდე ასე გავაკეთებ. წყალი ნაჩუქარი მაქვს, მაგენი სახელით ამაგეც. Ну რაც მე მაქვს და ვაკეთებ და დღეს ფესებდგარ, მაგენის დამსახურება ყველაფერი სამუშაოდან დაწყებული. ეს ორგანიზაცია რომ არა, მე ალბათ დღეს ცოცხალი არ ვიქნებოდი. მე ვარ ქობულეთის ასოციაცია ღირსეული სიბერეს ბენეფიციარი მისი დაარსების დღიდან. ჩემი თავი აღმოვაჩინე ამ ორგანიზაციაში როგორც ნამდვილი პოეტი, რადგან პოეზიას ადრე მივდევდი და ჩემი რეალიზება ზუსტად ამ ორგანიზაციაში მოხდა. ყველა ადამიანი დაბერდება. ყველას ელოდება სიბერე, მაგრამ ბედნიერი სიბერე მაშინ არის, როცა ის არ იგრძნობს სიბერეს და ისე წავა ამ ქვეყნიდან. ეს ორგანიზაცია მახალგაზრდავებს და იმიტომ ვიძახი 2 მაისს 84 წელი კი შემისრულდა, მაგრამ 48 წლის ვარ. მე ამ ორგანიზაციის არ ყოფნით, ალბათ მარტო სული დავრჩები და მართლა 84 წლის დავრჩები. ამიტომ ძალიან მთხოვ ყველას, თელ აჭარის მთავრობას, საქართველოს მთავრობას, დაეხმარეთ ჩვენ ორგანიზაციას. Ну დავიწყდება, ну რავის, რომ ჩვენს დავბერდებით. კარგად გამოჩნდა ვიდეოს საშუალებით, რომელიც მნიშვნელოვანია ამ ადამიანებისთვის ორგანიზაციის შეჩვენებაში. ნუ დაგვაუჩნდება მართლა ნურავისონ ყველა ჩვენ თითოეულ ჩვენთანგანი დაუბერდებით და შესაძლოა ჩვენს მინდა მე ყურადღება. ასე რომ ის საშუალებით ახლა ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი ქალბატონი ნანა კალანდაძე გვერდება, მასთან არაერთი მნიშვნელოვანი კითხვა გვაქვს და ვეცდებით იმის გარკვევას, თუ რა გამოსავალი არსებობს შექმნილ სიტუაციაში. მოგესალმებით ქალბატონო ნანა. მოგესალმებით, ქალბატონო ნანა, საინტერესოა პირველ რიგში როდის დაარსდა თქვენი ორგანიზაცია და რა სირთულეებთან ქონია ჩეხება მთელი ამ ხნის განმავლობაში. მოგესალმებით, მადლობა რომ გაინტერესებთ ეს თემა. ორგანიზაცია 9 წელია რაც შექმნილია. ის დააფუძნა ხანდაზმულთა ჯგუფმა, რომელმაც გადაწყვიტეს მამაღლა ესაუბრა და ებრძოლა ხანდაზმულთა უფლებების შესახებ. დავაზუსტებ რომ ჩვენი ორგანიზაცია ხანდაზმულთა და ქალთა უფლებებისა და მათი ინტერესების დამცველია. თუმცა პრიორიტეტი არის სოციალურად დაუცველი ოჯახის ზრუნულობას მოკლებული მარტოხელა მოხუცები, ხანდაზმულები. ქალბატონო, საინტერესოა ამ ხნის განმავლობაში დაარსების დღიდან დღემდე თუ იყო მსგავსი სიტუაცია, თუ ყოფილა კრიზისული მომენტები და რა იყო გამოსავალი სხვადასხვა შემთხვევაში. კი ბატონო, დღევანდელი მდგომარეობა, მაგალითად კრიზის ვერ დავარქმევდი, ეს არის დროებითი ტაიმ-აუტი ფაქტიურად, რადგან ორგანიზაცია მხოლოდ გრანტებით არსებობს. ეხლა გვაქვს საანგარიშო პერიოდი ევროკავშირის წარმომადგენლობასთან, რომელიც ამ ხნის განმავლობაში სულ გვაფინანსებდა. შემდეგ ვიფიქრებ სხვა ფონდებთან თანამშრომლობაზე. დიახ, ჩვენ ნახეთ სიუჟეტი ერეკლეს მიერ მომზადებულ სიუჟეტის. დიახ, ნუ ჩვენ მაყურებელმა ჩვენ შეგვიძლია სი მოკლეში ნასი გითხრათ, მოკლედ ქობლეთის მერის ანუ მერი იყო ერთ-ერთი გმირი სიუჟეტის, სადაც მან განაცხადა რომ შეიძლებაებით არ არის იმის საშუალება რომ მაგალითად ამ მსგავსი ტიპის ორგანიზაციებს დაეხმაროს. აი თქვენი მოლოდინი რომ გითხრათ, თუ მაგალითად
კობულეთის მერი ამ ვერ შეძლო თუ გაქვს აიმე სხვა ორგანიზაციებიდან პროსტოა სახელმწიფო წრეებში გაქვთ მოლოდინი რომ ისინი ან დახმარებას გაგიწევენ ან თუნდაც რეკომენდაციას რომელიმე დონორ ორგანიზაციასთან საერთოდ მე მინდა ვთქვა რომ ამ 9 წლის განმავლობაში მხოლოდ დონორები გვაფინანსებდნენ და ჩვენ იმის მოლოდინიც არ ჰქონდა რომ მერია დაგვაფინანსებდა რომელიმე პროექტს, მაგრამ ჩვენ ვითხოვდით თანადაფინანსებას, ეს იმას ნიშნავს თუ ხო და იმ გრანტის მაგალითად 100% და 5% თანადაფინანსება მუნიციპალიტეტი მოახდენდა და ამით ის კეთილგანწყობას და მზეობას გამოხატავდა ჩვენი პროექტების და ქალბატონო ნანა საინტერესოა თუ შეგიძლიათ ამის თქმა რათან ხაზეა საუბარი ამ შემთხვევაში იმიტომ რომ საინტერესო ალბათ მაყურებლისთვის რაზე ამბობს უარს მერია როდესაც გეუბნებათ თქვენ აი საარსებო მინიმუმი რისთვისაც რითიც იარსებებს ეს ორგანიზაცია რომ დახურვის საფრთხე არ არსებობს ეს მასე არ არის ის იყო ვალდებულება ევროკავშირის რომელიც მე პროექტში მქონდა რომ ეს აუცილებლად თანადაფინანსებას გააკეთებდა კობულეთის მუნიციპალიტეტი უბრალოდ ეს ვერ შესრულდა ეს თანადაფინანსება 200,000 ევროს 5% დიახ, საინტერესოა. სამალოჩი 200,000 ევრო დაიხარჯა კობულეთისთვის. რას ვაკეთებდით თუ გაინტერესებთ და რას ნიშნავს ეს? რაში ხმარდებოდა ეს ფული? ეს იყო უფასო იურიდიული დახმარება, ფუნქციონირებდა ხანდაზმულთა კლუბი, ტრენინგ ცენტრი, სადაც საგანმანათლებლო ტრენინგები მიმდინარეობდა, რომ მაგალითად მოხუცებს დაეწყო თავიანთი ბიზნესი, ხანდაზმულებს უფრო 87 მცირე გრანტი გვაქვს მარტო გაცემული მცირე ბიზნესის წამოსაწყებად. სულ ვცდილობთ, რომ ჩვენ ხანდაზმულების რესურსები მაქსიმალურად გამოვიყენოთ და ისინი ჩართოთ როგორც ბიზნესში, ასევე საზოგადოებრივ. ბატონ ანა, სანამ უშუალოდ გრანტის მოპოვებას შეეცდებით და იქნება შესაძლებელი, საინტერესოა რაიმე ტიპის მომსახურება თუ დარჩება ისეთი, რომელიც ამ ადამიანებს შეუსუბუქებს ყოველდღიურ ცხოვრებას, თუნდაც იურიდიული დახმარება ან რაიმე სხვა ტიპის, რომელიც ძალიან დიდ თანხებთან არ არის დაკავშირებული. ხო, აი რაშია საქმე რა. აი 9 წელია მუნიციპალიტეტი ახორციელებს პროექტებს და მუნიციპალიტეტში შემოაქვს გრანტები სოციალური მიმართულებით. აი 9 წელია ჩვენ ეს არ არის ორგანიზაციის ოფისი, ეს არის სოციალური ცენტრი ფაქტიურად. მაშინ როცა ჩვენ გრანტი არ გვაქვს, ოფისი იყურება, ცენტრი უქმდება. ჩვენ იმის არ გვაქვს იმის საშუალება რომ გადავიხადოთ იჯარის ფული, არ გვაქვს კომუნალური მომსახურება, ჩვენ არ ვიცით საწავიღოთ ოფისის აღჭურვილობა. წლებია ვითხოვდით საოფისო ფარცდროებით სარგებლობაში თუ გინდათ სარემონტოს, რადგან ინფრასტრუქტურის მოწყობას ჩვენ საგრანტო თანხობით უზრუნველყოფდით. ყოველთვის იყო გრანტში თანხა, რომელიც შეგვეძლო რომ ესა მოგვეწყო ის ოფისი. რამდენიმე წლის წინ მოგვცეს თითქმის დაშლილი შენობა, მას თანახმა ვიყავით რა თქმა უნდა ეკონომიკის სამინისტრომ აუტალახეთ კარები ეკონომიკის სამინისტროს, მაშინ ძალიან დაგვეხმარა ნუგზარ სურმანიძე, მაშინ ჯანდაცვის მინისტრი იყო, გვიჭერდა მხარს ის შენობა, ეხლა დაშლილია და როგორც მოგვცეს ისე წაიღეს უკან. სამწუხაროდ ეს გაუხდენელი ოცნებაა რომ სოციალური ცენტრი იყოს კობულეთში მოხუცთათვის. ფაქტიურად ეს არ არის მარტო ხანდაზმულთა ცენტრი, ის არის თაობათა სახლი, სადაც ახალგაზრდებიც მიდიან მოხუცებს. აი შეგიძლიათ ერეკლეს შეეკითხოთ, ის იყო ჩვენი ერთგენელი მოხალისე, რომელიც უამრავი მოხალისე ყავს. ეს ძალიან აქტიური ბიჭი იყო, ყველა აქტივობა რაც ტარდება ხანდაზმულებისთვის, ის ასევე ტარდება ახალგაზრდებისთვის. ყველა ასაკის ადამიანი. დიახ, ნებისმიერი ადამიანი შეიძლება ძალიან მალე გახდეს იმ ასაკის, რომ მასაც დაჭდეს. ეს ახალგაზრდები, ისეთი აღალები, ისეთი კეთილგანწყობილები ხანდაზმულების მიმართ, საოცარი სანახავი ფოტოებიც არის განთავსებული და ეს ძალიან ძალიან კარგი იყო ჩვენი ამჩანაი. მე მათგანი გავიცანით და მათი დამოკიდებულება ამ ცხოვრების მიმართ არის მართლა ძალიან შესაშური, მათ უბრალოდ ჭირდებათ მხარდაჭერა იმისთვის, რომ ეს განწყობა შეინარჩუნონ. საკითხი მინდა დავსვა, რომ სოციალური თემა ხანდაზმულები, თუნდაც შუშუმო პირები, საერთოდ მოწყვლადი ჯგუფები და მათი პრობლემები ადგილობრივი მუნიციპალიტეტის პრიორიტეტი უნდა იყოს და მათ უნდა აინტერესებდეს. მათი სოციალური სამსახური უნდა იყოს ამ ადამიანების პრობლემის შესწავლით დაკავებული, უნდა ეძებდნენ თვითონ ამ არასამთავრობოებს, რომლებიც სოციალური მიმართულების პროექტებს ახორციელებენ და ეხმარებოდნენ მაქსიმალურად. სამწუხაროდ ასე არ არის. იმედი დავუტოვოთ, გავატანო ნანა, რომ მარგინალიზებული იქნება საწყისი იმ ყველაფრის.
Calvatoni Anna Kalandadze Association Ghirseulis Siberis ert-erti damputsnebeli iqo chveni gadatsamis tumari Irakli shenitsuta kitkot autslobat konda zalyan didi khnis kanalobashi rogorc vitsi am Calvatonebtan sheheba matan intervyuebi chatsare da saintereso piradat matvis ra sheitslobat uki organizatsia vegar gaagzelabs am lot funktsioniras matvis anu kamerastan razet saubroben da shemdeg kameris shemdeg gatsilebit mzimia situatsia adamianebi როდესაც მიდიან ასოციაციაში თავისი პრობლემებით იქ ავიწყდებათ და თვითონაც ამბობენ რომ კარებს აქით ვტოვებ ჩვენს პრობლემებს და იქ ძალიან კარგად ლაღად გრძნობ თავს და როცა შესაბამისად არ აქვს სიურცე ხანდაზმულებს იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში არის რატომღაც რაღაც ზღვარი რომლის იქითაც ცხოვრება ჭირს საქართველოში და ახლა ისეთ პატარა ქალაქში როგორიც ქობულეთია მით უმეტეს და როდესაც არის ესეთი ნათელი წერტილი და ესეც რაღაცნაირად მთავრდება არის ძალიან რთული მათთვის და ძალიან განიციან ამას. მოკლედ ქალბატონ ნანამ განაცხადა რომ ქობულეთის ჯანდაცვის სამსახურსაც უნდა გქონდეს იმის სურვილი რომ მსგავსი ტიპის ორგანიზაციებს გვეში დაუდგეს რათა ის ამ სამსახურის მუშაობასაც მსუბუქებს შესაბამისად ნახოთ დაველოდოთ მადლობა ერეკლე შენ იმისთვის რომ ამ თემის დაინტერესდი. მადლობა სიუჟეტის გმირებს ასე რა თქმა უნდა. და ალბათ კიდევ ერთხელ შეგვიძლია გავიმეორებთ ის ფრაზა რომ ჩვენს დაუბერდებით და შესაბამისად ამ საკითხს ყურადღება უნდა მიიქცეს. ნაღაიტელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.